Կիդե վերթի ատորի, ռոմելից համչխուպշի մոյի ազրբա ես կախոտ խոան մարի իրիգոյենի, իրիգոյեն մա կասխով է պիտ Սարյոնան դիազգա ինտ ուրալ դեսկան ուպրու ադրե դահից ունած առումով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 
ჩაწერებს ერთი ღერძი, მათში ავტორი გამოხატავს საკუთარი ერის, ანუ ბასკი ერის წინაში არსებულ ისტორიულ და თანამედროვე სირთულეებს, რომლებიც მოცემულ კონტექსტში არის აღმოცენებული. ნუ ეს ტექსტები შეგვიძლია უდავოდ მივაკუთვნოთ ისტორიული რომანის ჟანრს, პირველი 19 საუკუნისას, მეორე ფრანკოს ესპანეთის ეპოქას. ავტორი განსაკუთრებულ მოწიწებას გამოხატავს სამხრეთ ამერიკული რომანის მიმართ, რომელმაც თააგონა მას საკუთარი ქვეყნის შესახებ დაეწერა. ზოგადად მიაქციეთ ყურადღება, რომ ემიგრაციის ლიტერატურა მეტად მნიშვნელოვანია ბასკური ლიტერატურის ფარგლებში. ჩვენ მალე მოგიმზადებთ ახალ კურს, რომელიც იქნება ციტრომილია უნიში იკითხება ევროპული ემიგრაციის ლიტერატურა და მას დავამატებთ ბასკური ემიგრაციის ლიტერატურას, იმიტომ რომ ის არის მეტად ღირებული ლიტერატურა და მეტად მდიდარი ემიგრაციული ფესვების ქონა. ძალიან ბევრი ბასკი მწერალი, ჟურნალისტი, ფილოსოფოსი გაემგზავრა ემიგრაციაში 26 წლიდან მოყოლებული, მას შემდეგ რაც დაეცა ბილბაო და მას შემდეგ რაც 39-დან უკვე სრულიად დაიპყრო ფრანკომ ესპანეთი. და მათ შორის ბასკეთის ესპანური ნაწილიც, ბასკეთის ქვეყნის ესპანური ნაწილიც. ამიტომ სწორედ იცით თქვენ, რომ ამ ემიგრაციებს მოყვა სამხრეთ ამერიკული რომანის ბუმი და შესაბამისად მოხდა გაცვლა ესთეტური მახასიათებლების და ამ პერიოდში მეტად დიდია ინტერესი სამხრეთ ამერიკული რომანის მიმართ, რომლის ზეგავლენითაც უკვე ხდება ბასკური ახალი ისტორიული ჟანრის, ისტორიული რომანის კულტივირება. რაც შეეხება ირიგოიენის თხრობის სტილს, იგი გახლავთ ლირიკული, ზოგჯერ იდილიური და ავლენს წარსულისადმი ნოსტალგიას. ეს ზოგადად, განსაკუთრებით პირველი წიგნის შემთხვევაში, რომელიც მე-19 საუკუნეს აღწერს, ზოგადად იცით თქვენ, რომ ისტორიული რომანისთვის მახასიათებელია. მის ნაწერებში ასახულია ტკივილი, რომელიც ენაცვლება ბავშვობის დროინდელ პეიზაჟებს და გარკვეული წონასწორობა არის მიღწეული ბედნიერ წარსულსა, ბედნიურ ბავშვობას და უბედურ ახალგაზრდობას და მოზრდილობას შორის. კომპლექსურობა, რომლის გადმოცემა ცურს ავტორს, თითქმის ყოველთვის ავშორებს მას მანიქეიზმისგან, რომლამდეც ის თავისი ტექსტის სტრუქტურას მიჰყავს. 1990 წელს ირიგოიენმა გამოაქვეყნა ტექსტი სახელწოდებით ბაბილონია, რომელშიც გამოხატულია ნოსტალგია წარსულის მიმართ, ასევე გადაცემა ბასკური ტრადიციული მითებით, რომლებიც ტექსტით სახითაა წარმოდგენილი იქ, სადაც ლაპარაკია მშვენიერებაზე და სადაც საფუძველი ეყრება აი სოფლის რომანს, ანუ რომანს, რომელიც აღწერს სოფლის ყოფას. ეს უკანასკნელი კი ასეთი რომანი, რომელშიც სოფლის ცხოვრებაა დახატული, ირიგოიენისთვის, ხუან მარი ირიგოიენისთვის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ჟანრია. ზოგადად რომანი მისი ჟანრია, ასე რომ ვთქვათ. რაც შეეხება ამ ჯგუფის მიმოხილვას, ამაში ჩვენ გავაერთიანეთ, როგორც აღნიშნეთ, სარიონ ანდია, ხოსე მარი იტურალდე და ხუან მარი ირიგოიენი. შემდგომ ლექციას ჩვენ უკვე დაუთმობთ შავ რურალიზმს, ანუ პაკო არესტის სიმბოლისტურ რეალიზმს, ანუ ინასიო მუხიკას, და ურბანულ ლიტერატურას, ანუ შაბიერ მენდიგურენელის ექსა და არანჩა იტურბიდეს და ასიერ ეჩებარიას, და შემდეგ გადავალთ 90-იან წლებზე. აი თვითონ ეს 80-იანი წლების პროზა, ეს ახლა ჩვენ ძალიან მოკლე მიმოხილვა ქონდა, ჩვენ აქ არ მიმოვიხილეთ შეგნებულად ბერნარდო აჩაგა, იმიტომ რომ 80-იანი წლების პროზაში ბერნარდო აჩაგას ვერ გავაერთიანებთ, რამე თუ აჩაგა დღემდე წერს ამ ტექსტებს და უფრო ალბათ პროზაულ ტექსტებს, თქვენ იცით, რომ აჩაგა პოეზიაში აღარ მუშაობს, და უფრო ალბათ აჩაგას განხილვა უპრიანი და მართებული იქნება ისტორიული კონტექსტიდან გამომდინარე 21 საუკუნეში, თუმცა ჩვენ ვისაუბრეთ აჩაგას წვლილზე ეთიოპიაზე, როგორც მისთვის სიმბოლურ კრებულზე, როდესაც საუბრობდით პოეზიაზე,
და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ 80-იანი წლების პროზაში არჩაგაზე აღარ გვესაუბრა, თუმცა ეს გახლავთ მეტად მეტად ბეჯითი ავტორი, მეტად მრავალფეროვანი ავტორი, რომელიც სულ ახალ-ახალი საინტერესო წიგნებით განებივრებს ხოლმე და ჩვენ 21-ე საუკუნის კურს როცა გავაკეთებ ბასკური ლიტერატურის, იქ აუცილებლად ვისაუბრებ ბერნარდო აჩაგაზე. აი ეს იყო რაც ამ ლექციის ფარგლებში გვინდოდა თქვენთვის მიმოხილვითი სახით გვეთქვა და სემინარისთვის გთხოვთ ჩაინიშნოთ შეკითხვები და სემინარზე შევეცადოთ გავავრცელოთ უკვე როგორც არიონანდია და მისი ზეგავლენები, ისე იტურალდე და ისე ირიგოიენი. ირიგოიენის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ლათინოამერიკული რომანის ბუმზე, ხოლო სამივე შემთხვევაში კი ბასკურ ზეპირსიტყვიერ ლიტერატურაზე, რომელსაც ძალიან მდიდარი ტრადიცია გააჩნია. აი დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.